Jelitma. Aris kamerashu. Maçbaş. Magat shamozir pasabo. Osegi dres ghvarela, ghvarela. Atatatatatat kameras kheli, kheli kameras. Dres არის საშინელი შტორმი. Კარგი შვილო გაუშვი კამერას ხელი. Საშინელი შტორმია დღეს ხალხო, ესე იგი გრიგოლეთში ბიჭი დამხვალა ახალგაზრდა ბიჭი. Კომენტარებში წერდნენ რომ ის საურაქვია. Ეს სათაური ეგეთ იყო რომ სასწრაფო დროზე არ მოვიდა და ამიტომ დაიხსნა მაგრამ ბაბა კომენტარებში წერდნენ რომ ის საურაქვია. Ანუ იხვეწებოდაო, იხვეწებოდნენ რომ მაშველებიო, რომ არ შეხვიდეთ, თუ და მაინც შევიდა. ახლა დღეს ისეთი ღელვა, აი ახლა ისე რა. Გაუშვი ხელი კამერას. Დაგი. Დაგი. Ой, ძაი მას მოგცემ, გაუშვი. აი პულტს მოგცემ, აჰა. Ისე ღელავს, ისე ღელავს, რომ მეტი არ შემოდა. Ისე მწყდება ხოლმე გული, ისე მткиვა გული, მაგ ეგეთი ამბები რომ მესმის. Ანუ აი ხო ამბობენ ხოლმე გაზდი შვილს, გაიზდება წავა, თავის ნებაზე იცხოვრებს, შენ არაფერს კითხავს. Ანუ ეგ არაა ჩემთვის ტრაგედია, მაგრამ აი რომ გაზდი შვილს პატარას, მთელი შენი სიყვარული ყველაფერი და ის ღარო ღელავს, ჯამთელი რო აბში არაფერ ვაწიოს და როშევა რო არ დაუჯერებს არავის და მასშო დაიხრჩობა რა უბედურება პროსტა რა უბედურება და გააფუჭებს და არ ჩაყლაფოს მოდი ეხ მოდი ძალიან საშინელება ახალხო და ძალიან რაღაცნაირად განვიცადე ეგ ამბავი ასე იგი ვიწექი წეღან ევას ეძინა მე არ დავიძინე ხო და მე ბოლოსკენ დავიძინე უკვე და ამან გაიგვიცა ხო და ეს თმები ესე იმიტომ გამოიყურებ რაღაცნაირად ისე ვარ აი მოთენთილი საუკეთესო სიტყვა ზღვაზე მინდა გასულა და მაგის ერთი ადგილი არ მაქვს რომ ზღვაზე გავიდა ამიტომ მოდი ახლა მე და თქვენ დაპირებული ყავა დავიდეთ ერთად ან შეიძლება პირში ჩადება არა არა დავდიოთ ახლა მე თქვენ ყავა ეს მზესუმზირა მოუხალეთ იმიტომ რომ იმ დღეს აი დღეს ვიყიდე მზესუმზირა და მე რომ დღესაც ვიყიდე ანუ მე ვიყიდე მაგნატონა მარილიანი და მე თორნიკე შევიდა ხო და მე რომ დიოსი გაიძახე რა კარგი იყო ეს ატმარტინაო და მე თქვი რა ატმარტინა ერთ-ერთი ძვირიანი ფილმი ატ ხელი უშვი ხო და ახლა ამდექი იმ დღეს და ვიყიდე იმითი ასაწონი ნა. აგე სათამაშო თითამაშე. Папу. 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 Ити сойта. Папу. Мец лагави. Э. უკარო დავდე იცის. გადა. პულტი. აი ეს გაურეცხე. როგორ ისუბდა რამაზია. ხმაურება, სათამაშოები ყოველ საგათამაშოები ბავშვები, მე ასე დავაკვირდი. ცხოვრებისეო, საყოფა ცხოვრება ნიშნები უყარ. ნატა. ბოკა. მოდი ახლა გახედოთ. გაჩვენოთ ზღობა. რას შვება? წავიდეთ კიდეც, ანჯერ ყავა დავლი. უფ. არა, ეტყობა მაინც. ეტყობა. ნი?
ხა? ჩემი პონჩიკი დატოვეს თუ არა? და პონჩიკია ფონტზე გავაფრთხილე. ჩემი ფონტუშა არ შეიჭამოს, მაგრამ და წინაზე ჩემი ფონტუშა შეჭამეს. წარმოგიდგენი ან ანტოს. მე ამ ხაჭაპური მე ამ ფონტუშებს არ ვარ დაბადი. პატანო. ხაჭაპური. აი ახს აფეთქში. და რამა საჭმელი კიდე იქნება რე. საქოფიში. ჩერჯერობით მეტი არაფერი. ოი. ხაჭოპური. კოლტოფილი კარგი, შემწვარი, სალათა კარგი და ნახეთ, დილას ნაყიდი. ეს ხა. მინდა ძალიან ყავა რომ დავლიოთ მე და თქვენ. აკაურობა გადასაწმენდია. მომადუღოთ გემრიელი, გემრიელი, ყავა ყოველთვისაც წყალი. ჩემი ფუნთუშა არის მთელი. როგორღაც რაღაც მანქანებით გადარჩენილა, ნახეთ. ეს არის. აი ეს არის. და ჩემი ფუნთუშა. ეს კაერდა კაცო. ეს მრგვალი არ მიყვარს მე. შენ არ ჭამე ბუნდუშა? თოკო. ბუნდუშა არის იყო არაჭმევს ბავშვებს. ერთი ცალი შოკოლადის პლიტკა მოუტანე ბავშვებს. აგაც მარხა. ვიღან ხება ევა. აი. ეტე. აქ დაილაზეთ ხება. ნუ მაგ. ჩიკამო დედე. ას ზუსტად რა ეგ და ილანცხება. ასე და მეორე შანს ვაძლევა მარაკისს. მე შავი პური. აა, გიგი. მე რა რა. აი, ზუსტად ტელეფონი. ჩემი. სადარ დავასხა წყალი. ამ სიტელის საწოლი და პრესაფის. მადარა. და და არ გამიყარო. იცი და ჯერჯერობით ყველას და ჩვენ ოჯახში სიცოცხლე. ჯერჯერობით კი არ სულიმენო. მე მე ახლა მე ნირი ცუდი კომენტარების გამო არ წახვიდა YouTube-დან. არასდროს ცუდი კომენტარების გამო არ წავალ YouTube-დან, იმიტომ რომ ცუდი კომენტარები არის წარმატების ერთ-ერთი მაჩვენებელი. ანუ როცა შენი შურთ, როცა ადამიანი მზად არის, რომ ისე შურთ შენი რომ მზად არის, რომ აი როგორც ჩემ კომენტარებში ხტუნაობენ ზოგიერთები, 24 საათი შენ ვიდეოების ქვეში ხტუნაობენ, ხო? ეს ნიშნავს, რომ ძალიან მაგარი ტიპი ხარ. და ვისაც გულში რა აქვს, ან ვინც რა არის, მისგან ის წარმოდინდება, ხო არ ეგეთი გამონათქვამი არა? რომ ესე იგი ფორთოხლისგან ფორთოხლის წვენი იწურება, ხო ეგრე არა? ხო და ვისაც გულში განავალი აქვს, განავალიც გადმოედინება.
და ახლა მაგათ გამორო ვიღაცას გულში ეგა აქ და გადმოედინება. მე რატომ წავიდა YouTube-ზე? თან აბსოლუტურად ისეთ სისულელეს ბოდავს ეგ ხალხი, რა ვიცი. აი მაგათ დილას რა ჩავიცი. ასე იგი ვაიმე, თუსი კიდე დაიხარ შვილების ბალცინ დედა და ჩამოიხოკეს ლოყები გეგონება ან ჩემი შვილები ადარდებდეთ ან დაიბოთ ვაფშე რამე. ჯერ ერთი კი არ დავდივარ, იყო დილა და ჩავიდი დღე. მე მთელი დღე ვიდეოებს ვიღებ. ერთი როდის გინახია რომ დღის განმავლობაში თუსი დავდივარ, ხო? ეგ ხდება ხოლმე დილას. ამ დროს თორნიკეს ჯერ ისევ ეძინა, ანდრიას ეღვიძა. მე მეორეც კიდე. მე ამას არ ვთვლი არაფერ სასწაულად. ჩვენ ყველანი ვართ ადამიანები. მე ადრე ვუყურებდი ერთ რუს ბლოგერს და მან იმისი დედა იყო რა, გამოჩნდა ესე ტყუსით ვიდეოში და ესე იგი ვაიმე შვილებზე ნახვება ტყუსით, ეს ბლოგერი ბიჭი იყო, რაღაცა ის ასტავლან ბავში იყო და იყო ხალხი და მან დედამ თქვა რომ მე რომ მოუხუცდებიო შეიძლება ლოგინად ჩავواردეო და ჩემს შვილსო უნდა შეძოსო რა მე გამომიცვალოს პამპერსი მომიაროსო და ანუ მე ამას ნორმალურად ვთქვი. არ ვიცი, აი ამ ხალხს ალბათ რომელსაც გონია რომ შეიძლება შვილს დედისადმი რამე გაუჩნდეს, არ აღზარდეს ეს ხალხი, იმიტომ რომ ჩემი დანიშვა, ჩემი შვილი, ხო, ჩემი არსებია, ჩემი ორგანიზმიდან, ჩემი სხეულიდან გაჩნდა ჩემი შვილი. მე გავაჩინე, მე დავბადე. ჩვენ შორის არ შეიძლება იყოს სირცხვილი და არ შეიძლება იყოს სიბინძურე. ჩვენ ისეთი სუფთა კავშირი გვაკავშირებს, რომ ანუ გასექსუალებულია ქალის ძუძუ ტრაკი და ყველები კაცები თანაბრად ჩვენივა დადიან ტიტულები ტრუსიკითაც დადის კაცი არაფერს ამობენ ხალი რომ მაიკით დადის ამაზე რაღაც ამობენ და კაც რომ უმაიკოდ დადის და ყველაფერი უჩანს იმას ამბო რატო იმიტომ რომ აქვს დემონიზირებულ გასექსუალებულია ქალის სხეული მაგრამ მე ვარ ერთ-ერთი იმ აქტივისტთაგანი რომელიც ემხრობა იმ ამბავს რომ ქალის სხეულს უნდა მოეხსნას ეს გასექსუალებულ გადემონიზირებულ ზებულობა და უნდა მივიღოთ რომ ეს არის უბრალოდ სხეული, რომელსაც შეიძლება ტკენს რო აცვია ლიფი, ხო? და დედამ, რომელსაც ძინავს ტრუსით ბოდიში, ახლა თქვენ ვერ გკითხავთ, მე ტრუსით დავიძინო ტრუსის გარეშე, რომ ადგა და ჩაიცვა და თუნდაც რომ დამინახოს ჩემმა შვილმა. მე ამაში სირცხულს ვერ ვხედავ, იმიტომ რომ პლაჟზე რო გავდივარ ჩემი შვილი, ცხვისი შვილი და მილიონი ადამიანი მხედავს მე, ემეთი, საცურო კოსმით, ახლა იტყვით რომ პლაჟზე ამის ადგილიაო, სახში არის ამის ადგილი, რომ ადამიანს შეუძლია გაიაროს აი ასე და ამაში მე ცუცუ აღარ ვერ ვხედავ. მე არ ვამბობ რომ სულში შვილმა, მე ვამბობ რომ ტრუსით და ლიფით, აი ეს პრობლემა არ არის, ხო? ან ზურგში შებრუნებული რო იყო და ჩაიცვა მაიკა კიდაც ლიფი არ იყოს, მაგრამ მე ამაში პრობლემას ვერ ვხედავ და რომ გაიზრდებიან ჩემი შვილები, იქნებიან ჯან სამი ადამიანები და ისინს ვერ დაინახავენ პრობლემას და ის ადამიანი რომელიც დაინახავს ძუძუ და ეწება ხო ის არის ჩამორჩენილ ბნელ ოჯახში გაზრდილი აქვს ბნელი აზროვნება და მე მოდით კიდე მასწავლის ჭკუას და აი ესეთი დეგრადირებული ადამიანების გამო მე რატო უნდა დავტო YouTube არ არსებობს რატო რო არა არა მაგას მეუბნებიან ხო რატო რო მაგრამ უფრო მეტი იმას მეუბნება არ დატოვო მაგას გამო ამ მაგას როგორ მეუბნებიან რა და საწყვეტი როცა გახდება მაშინ თქვან ეგ გამო აი გელ აუ მინდა რომ ცოტა ცივილიზებულად ვიაზროთ ძალიან. ანანა. ბაშიკი. დამეცაი. მას წალი უნდა კონკონი. ჰმ? გონ წალი უნდა. რია რა დააშავა მაქალი ისეთი რომ ბავშვებს უვლისო მე ხო საოცარი ამბავი
მოდი ახლა სადის მისაფე. აი მოდი რა დაინახონ კიდე რა იტყვია ნინილა პაკოს. კომენტარებში ესე იხომ ლანძღავენ. თუ ვინმე გამოჩნდება ამ ლანძღველებს შეპასუხება ამბობენ რომ თურმე მე მაქვს ეკაუნტები და მე ვაქებ ჩემ თავს. მე თუ საქმე არა მო. დრო მაგაში დავხანჯო. ვა ხეითაებსებსო ის ჩემი ეკაუნტით უპასუხებ თუ საპასუხოა. მაგის ღირსცაა მასეთ ხალხს არ უნდა უპასუხოს საერთოდ. Magazı dedi bedeni eve basar tut. Mevzuluyla o araç çabuk. Kalış düş. Bu başlıyor su bitir. Esari. El terti gara. Eskoylazı dedi bedeni eve bak. Kalış düş. Bedeni eve bak. Resmi o tüs. Başlıyor başlıyor. Asıl fikir oldu. Aklatsa asıl fikir. Sana ilat, sana ilat mı onda? Böyle stavisi azriyak. Magram amşam tuvaşı mevtülü rol. Es masla etadırtı soru azriyak. Ანუ ჯეშმარიტება, ასე ვთქვათ, რომ ქალისთვის უფრო დიდი ბედნიერება ვიდრე ბავშვის მოვლა არ არსებს. და მე მადლობას ვუხდი ზევ ადამიანურ და ზებუნებრივ ძალებს იმისათვის, რომ ეს ბედნიერება ხუდა წინ. Საათაშორის ბავშვობაშიც, მოზრდილობაშიც ყველა ასაკს. საათაშორის გოგომ დაწერა, მე მგონია, ხოლმე მისთვის ეგრე არა. ამაზე ბავშვების ახსნას, მე შვილიშვილების სხვა რამე ვერ წარმომიდგენია. Ну, სხვაზე უნდა იოცნებოს კალმა. მხოლოდ ვოცნებობდი, რომ მე ჩემი თამაშიც კი ეს იყო, თამაშები ვეხვეწებოდი სულ ჩემთან, რომ გვეთამაშა დედა დეიდობანა. ამაზე ვოცნებობდი, რომ მეც ყოლა და იმასაც ყოლა და მე შვილიშვილი იმასაც მეც და ეს იყო ჩემთვის უზენაესი. ესიც ხო ხო რასთან გიძახებდნენ შვილიშვილები? სახელებიც რომ დიდობაში შენი შვილები. Çöni şöyle bir moklet. Me Liana deydas, şen Nanuli deydas da. O da gamo Nanuli deydas da gidiyor. Me Liana deyda esi o çemtüs. Masla elaze minda da didi gazar tobi suata şöyle. Suata ama şiki suyu suyu yağat sevki ma. Esi o izlaze çime gotsine bakti. Ხან იმითო წაგიყვანეო რა ბავშვებს ისთვის მოევლო. სხვაზეო. ა. მე თქვი მაგაზე რომ ისაც აუყვანივარ მე წამოვედი იმისთვის რომ იქ უბრალოდ ვერ მო. როგორ მოვიშვენებდი 100 თვალი და 100 ყურია საჭირო ბავშვები. მithumetes როდესაც ზღვაზე ისვენებენ და ყოველ სეზონზე რო ეს ტრაგედია ხდება და მოხდა. ამბობდა რომ მე მიურჩენიაო რომ დავრჩეო. მარა ვერ დავრჩები. დარჩენა მერჩია სახში, მაგრამ მე ვისუნთქებდი უბრალოდ. და კიდე რა თქვა? არა, მე მიყვირს ახლა ვის ეგ შეკითხვა დასვა. მართლა მიყვირს მინდა კიდევაც რომ დავინახო და თვალებში ჩავხედო ერთი მართლა არის ქალი თუ არ არის, იმიტომ რომ და სხვათაშორის ჩემო კარგებო ყველანი მიყვარხართ, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვართ
ადამის ნაწილები, ადამიანებს მოგმართავთ. მე ადამის ნაწილები და ერთმანეთის სხვადასხვა რიგის ნათესავები. ახლო პირველი რიგის მეორე და ასე შემდეგ და გულშემატკივრებიც ვართ, უნდა ვიყოთ რაღაც. თუ ბიბლიის გვჯერა ერთი დედიშვილები ვართ ყველანი. ამიტომ მე ყველანი მიყვარხართ იმ იმანაც ვინცეთ შეკითხვა დასვა გააცნობიოს ეს კარგად სანამ ახალგაზრდა თუ არის იმის გააცნობიოს იმიტომ რომ თუ არის მე ეჭვება გააცნობიოს მაშინ მე არ უნდა უხსნიდე ამას რომ ეს ამაზე დიდი ბედნიერება ქალისთვის არ არსებობს. გონი არ პატარა. ხო და თუ პატარა კიდე გაიზრდება და გაიგებს ჩვენ ყველა ფერს თანდათან უღრმავდებით, ვაცნობიერებთ, ვიგებთ დროთა განმავლობაში, აბა ეს სწავლა სიკვდილამდეა. თუმცა ხაჭაპური რატო არ უყიდეთო? ხაჭაპური ეხა მე გეტყვით, სანამ ლია იტყვის, მე გეტყვით, რომ ესე იგი მე რა ბავშვი ვიყავი. ლია საფთიაქი ჰქონდა და ჩვენ არაფერი არ გვაკეთა. ეს იყო ბნელი 90-იანები, როცა დედა წყალათ, მამა წყალათ და აი სათქმელი ჰქონდა, რომ ჩაი ყოველთვის ჰქონდა სახლშიო. ანუ ისეთი გაჭირვება იყო, რომ ხალხს ჩაი არ ჰქონდა და ვიცეც ჰქონდა, ანუ кай იყო. ჩვენ მე ისე გავიარეთ, არაფერი არ მომკლებია. ყველაფერი მქონდა, იაშიკები ჰქონდა ხოლმე ვაშლი. ანუ ხილი, ბოსნეული, ქათამი, ან ჯანსაღი ყובה იყო ჩვენს ოჯახში. და პლუს ამას, ანუ ძე, თაფლი, რა ვიცი, papa ჩემი ხუმრობდა ხოლმე თაფსაო, იმასავი ჭამდა, ლობიოსავით ას მოასხავენ და ეს. ანუ ყველაფერი ჰქონდა და შესაძლებლობაც ჰქონდა, როცა მე მოვინდომებდი ხოლმე, ლიას არასდროს არ უყვარდა კაფეებში სიაული და იქ ჭამა. ხო, კაფეში მოკლედ თუ ოჯახში არ არის გაკეთებული არ მიყვარს ჭამა. ხო და მე რომ მოვინდომები, წავიდოდი, შეუკვეთ, ჩემთვის უკვეთა და მარტო. როცა მე ბავშვი ვიყავი თვითონი ხდი და მარტო ჩემთვის უკვეთა და თავს არ უკვეთავდა ხოლმე. ხო, ზოგს უყვარს უფრო ეგემრიელება გარეთ ჭამა. მე სახში მირჩევია. საერთოდაც მართალი რომ გითხრათ ეს ხილი და ბოსტეულ ძირითადად ვიყვებები მე. მაწონი და ყველი. ხო ყველი? ხორცი არა, აი 1000 ერთხელ საუკუნეში. სხვა გარე თუ რაც არ უნდა იყოს, უკვე მე აღარ. ხაჭაპურზე რო გაიგო რომ 10-12 ლარი ღირს, მაშინვე თქვა რომ ესე იგი 1 კილო ყველი მომივა 1 ხაჭაპურს ფასადო. თან ესეც არის ხო, ხაჭაპური იქ კი რა თქმა უნდა კარგი ხაჭაპური კეთდება, მაგრამ მე როცა უკვე დღეს მივიღეთ ჩემი ნორმა საკვების ხო ხილია ბოსტეული მაწონი არ მინდა უკვე ხო რაღა გასაკვირია რომ გადავიხადო მაგალითად 10 ლარი ხაჭაპურში, როდესაც არც მშია და უკვე სახში მივიღე რაც მინდა სიამ წვენი მაინც შეგეკვეთათ. ის რო ჭამ ადამიანი ყოველდღე იქ უჯრედისიც არის, წვენიც არის. ხო, ჭამ რა რისთვის უნდა დავლიო წვენი? მით უმეტეს რომ ის ხილის წვენიც არ არის, ხო? იმას სულ უფასოთაც ვიარ პოლიც რომ აჭუქო, მე არ დავდე და მე ამას ახლა ურჩევ სხვას, მაგრამ ვერ მოახვევ თავს, ხო? ისიც მოყევი, მე რომ მომიყევი. ლია მოყვა ეგეთი რაღაცა, რომ მე და დედა ჩემიო, წარმოიდგინე თქვენ, ბავშვი როცა იყო, შეშარო იყო სოფელში, შეშარო იყო დასაჭერიო, ერთი მანქანა შეშას ჩვენი ჩეხავდითო და გვიხაროდა რომ ის 20 მანეთიო თუ რამე იყო, დავზოგეთო და ჩვენი და იმას ქენით. ხო, მე და ჩვენ ვიყავით, ხო? სხვა არავინ ეხლა დაუშვათ თუ კი ვიღაცას გგონია, არა არ გგონია და უნდა რომ დააბრალოს, დაუშვათ მინი კვირკეს რომ ჩემთვის არ ემეტება,
ماشین მე და იმ პერიოდში სწორედაც მე ბავშვი რომ ვიყავი, ეს თვისება მაქვს მე. ჩეხავდით ხოლმე ისა დაჭრილი რომ იყო მე ცულით. მამა ჩემი ძალიან მშრომელი კაცი იყო, დღე და ღამე სამსახურში იყო, ინტუიან მოკლედ. სახში არ იყო გავგანძილული. იყო საზოგადო საქმისთვის. აი სწორედაც ასეთი ადამიანები უნდა იყვნენ, ხელმძღვანელები, აი ხალხის ლიდერები. ერის წლული მაჩდეს წლულად, ხო? და რა მიიღო? ერის მამა. რა ასეთებს სამწუხაროდ. კანონების თავმჯდომარე იყო პაპაჩემი. არასდროს არავისგან არიღებდა ქრთამს. გადაუხვიეთ, ხო, თუ ილია ერის მამა იყო, ჩვენ მამის უკვლელი ერი ვართ. ხო და მე რაღაც სულმანებს ხტუნავთ ასე და ასე შემდეგ. ხო და ლია ამბობს ხოლმე რომ მამაჩემის პატიოსნებაო მეტკინა ძალიანო, როცა ჩემი და ამდენად ჩემი კვდებოდა. და იქ შეგვიყვანესო ამ მომაკვდავების პატრონები, მათ შორის შევიდა დეი და ჩემი, არ შეუშვა დედა და მამა. იმიტომ რომ გული არ გაუსკდეთო და არ გაგიჟდნენო, ვიღაც ხალი გაგიჟებულა თავის შვილის ეს დიეის რომ გაუგია და თვითონ შევიდა და ესეთი რაღაცა გვითხრესო. ვისაცო ფული გაქვთო, იმათო გავხანძლიებ ცხოვრებასო. სიცოცხლეს, ხო, სიცოცხლეს და თუ არა და დიდი ბოდიში, მაგრამ უნდა წაიყვანოთო. ხო და და ჩვენ არ ვქონდა, იმიტომ რომ პაპაჩემი არასდროს არ იღებდა ფულს. სახელისთვის ასე ვთქვათ, იმისთვის რომ დიდი პიროვნება გამხდარიყო თავის დიდ ადამიანობას, შიგა არანაცვლებ და დიდი პიროვნება შეიძლება უფულოთაც იყო, მაგრამ რატომღაც ადრეს და ყოველთვის ეხლაც მე მგონი, თუ ვერ იშოვე ფული, არ ჩართულიან დიდ პიროვნებას და მამაჩემზე ასე ამბობდნენ, რომ რა თანამდებობას აფუჭებსო. ნუ ეს ასე და ხალხი რაიკომის მდივანი ძალიან პატივს სცემდა და 5 წელი დასჭირდა ბრძოლა იმისთვის მამაჩემს, რომ კოლმეურნეობიდან თავმჯდომარეობიდან გამოეშვა. ისიც იმიტომ დიაბეტი და ე მართა და აღარ შეეძლო ფიზიკურად. ექვსი თვე წევარ, ექვსი თვე მუშაობდა. მე მირჩენიაო დასასვენებელ საგზურებსაც მე თვითონ მოგცემო, რომ ექვსი თვე იმკურნალე და ექვსი თვე ვიდრე სხვა ასაკში ცხოვრობდა ახალგაზრდა და ჯამრთელსო, მე მირჩენია ასეთი და 5 წელი დასჭირდა ბრძოლა, რომ განთავისუფლებულიყო. მაგრამ შესთავაზეს მე უფრო მსუბუქი სამსახური სამი და ამოირჩიე ერთ-ერთიო, ან ტექნიკუმის დირექტორობა, ან მონკავშირის თავმჯდომარეობა, მონადირეთა კავშირი, მონადირეთა ან აგზნის დირექტორობა და აირჩია ჩემს შემშვენისო მონადირეთა კავშირის თავმჯდომარეობა. მუშაობდა ბოლო წლები თავისი და კოლმეურნეობაც გაძლიერებული და სტატოვა და სხვათა შორის ესეც ფერზე დააყენა და ისეთი კარგად დატოვა, სადაც მიდიოდა თავის კვალს ტოვებდა. ასე ვთქვათ, ბარათაშვილის არ იყოს, რომ დაგზავალი შენგან მთელი მოძმეთა შენთა გამოადგებაო. სხვათა შორის ძალიან უყვარდათ დედაჩემს და მამაჩემს პოეზია. სულ ერთმანეთს რომ ღამდებოდა, პაპაჩემს უტკივილები ქონდა. ხა როგორია შვილი რომ მოუკვდათ თუნდაც? სასაუბრო მაგათი საღამოს დაბნელდებოდა, არც ტელევიზორი, არც მეზობლებში ჭორაობა, აქეთი კი საწოლები და ისმოდა ლექსები, დუეტები მიდიოდა ასე სულ. ბარათაშვილი ძალიან უყვარდა, ცუდაც ხო. და გალაქტიონი. ჩაივლის ხო, გალაქტიონი. მაგაჩემი რო კვდებოდა, გალაქტიონს ამბობდა.
Mama ჩემს უფრო მეტად galaktioni უყვარდა. Დედას ბალათაშვილი ხო? ბალათაშვილი ძალიან უყვარდა. ბებია ჩემი იყო ფილოლოგი, მაგრამ ყველა იცინოდა ჩუდი გაგებით არა კარგით იმაზე, რომ papa ჩემმა არანაკლებად იცოდა ლიტერატურა. არანაკლებად. არა, ზოგიერთ საკითხში კიდევაც იმარჯვებდა ხოლმე, როცა იმიტომ რომ ის უფრო აი ჩაღრმავ, ანუ ბებია ჩემ უფრო ცხოვრების ადამიანი იყო და ეს აი რომანტიკოსი იყო თავიდან ბოლომდე. რომანტიკოსი და მე დიდი მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება ის, რომ თქვენ ვინც მისმენს, მისმენთ, უსმენთ ჩემს საუბარს. ბევრს ან უყვარს ამბობენ, რომ ძალიან გვიყვარსო ლია საუბარი. ოღონდ და ის აფერისტები კი არა, რომლებიც ვითომ ადარდეს, ანუ მართლა კარგი ადამიანები. იმიტომ რომ მიყვარხართ ყველან თქვენს წინაშე, თქვა რომ მადლობას უხდი. თქვენ გიხდით იმისთვის, რომ იზიარებთ ჩემს გრძნობებს და თქვენს წინაშე ჩემს შობლებს ნათელში იყვნენ. ყველას ეს შობლებსაც დაგილოცავთ. გთხოვთ რომ სანამ არიან ცოცხლები, აი მანამდე მოისიყვარულეთ, მანამდე მადლიერების გრძნობები თიღავით. რა თქმა უნდა, მერეც დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ იხსენებ და ეფერები მე ყოველდღე ჩემ ეფერები, ჩემ შობლებს. ამას ვარა. აი, როდესაც არიან ცოცხლები, მაშინ რომ მოეფერებით, მოისიყვარულებთ, შეიძლება მადლობასაც მოუხდით. ეს ძალიან, ძალიან თქვენ თვითონვე რომ გავა, თქვენ თვითონ რომ ხალში შეხვალთ. ძალიან კმაყ ბედნიერები იქნებით ამისთვის და მე ამიტომ მინდა რომ მადლობა უთხრა თქვენს წინაშე. თქვენს წინაშე, იმიტომ რომ მიყვარხართ ყველანი ჩემს შობლებს იმისათვის, რომ ასეთი კარგები იყვნენ და სხვათაშორის ისე მეშინია ხოლმე მეორედ და არ მოვიდე ამ ქვეყნად მეთქი. მეორედ იმიტომ რომ ვაიტი სხვა დედა და მამა მეყოლება მეთქი. და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ როგორც ადამიანები და ამით ფასდება რა თქმა უნდა ყველა სულიერი ჩემი მშობლები ლაგოდეხის რაიონში. აი და ვისაც უნდა შენიშნა, მომცეს ვისაც უნდა შენიშნა, ვისაც უნდა გამლაწყოს, ვინც უნდა დამეთანხმოს. როგორც ადამიანები, იმიტომ ჩვენში სულ ყველა სულიერში ცხოვრობს ადამიანის პარალელურ რეჟიმში და პიროვნებაც და თქვენ წარმოიდგინეთ სუბძოლა. აი თვითონ სულიერში პიროვნებასა და ადამიანს შორის არის ბრძოლა და ეს ბრძოლა არც კი ყოფილა ჩემ მშობლებში. ისინი 100%-ით ადამიანები. და ისე სჯეროდათ ყველას, ჩვენ რომ ვეუბნებოდით, აი ის ესეთია. იტირებდნენ ხოლმე, რომ ეგრე აი მთელი გულით და სუფთა ადამი ორივე. მე მართლა არ ვიცნობ ეგეთ ხალხს. ლაგოდეხში კი არა, არსად არ მიახე. იმიტომ კი არ ჩემები იყვნენ მართლა. ლაგოდეხის რაიონში ერთ-ერთი არა. ისინი კოლორიტები იყვნენ და მშვენება ლაგოდეხის. ასეთი აი რომ ვიღაცა მითხრას რომ აი მეორე ხო ასეთი წვილი, ასეთი დიდი ადამიანები. როგორ არა мама ჩემი პიროვნებაც იყო და ათეული წლები კოლონიობის თავმჯდომარე იყო და რომელი რამდენიმე რაიკომის მდივნის ხელში და ყველა პატივს წევდა და ჩვენო ყოველთვისო მზადა ვართო რომ შენ აი რამე სამსახურის გარეშე, სამსახურში мама ჩემს რა პრობლემა უნდა შექმნო და მოგმართო ჩვენ ბატონო ირაკლი. დიდ პატივს წამდნენ. და კოლორიტები
აი მე და გაწელვით კი არა, სინამდვილით და სიცოცხლით. ის ადამიანები იყვნენ ისინი. და ერთადერთი ჩვენ თვალსაჩინო ხა უფრო წინა ჩვენ თაობაში წინა თაობები აღარ იცი მე. ხო და აი ამ ჩვენ თაობაში ერთადერთი დიდი ოჯახი. რატო ვიცით დიდი ოჯახი? იმიტომ რომ დიდი ორი დიდი ადამიანის ოჯახი იყო. ისინი დღასაც ფიქრობდნენ იმას ამბობდნენ და იმას აკეთებდნენ. ზუსტად. აი ვერც კი წარმოიდგინეთ და არც კი ჯეროდეთ რომ სხვა ვინმე სხვანაირად იყო. და ნათელში იყოს ძალიან დიდი ადამიანის მშვენება თბილისის ჩვენი ნათესავი, ჩემი ბიძაშვილის მეუღლე ფელიქს მაჯავარიანი ძალიან დიდი ადამიანი იყო და დიდი პიროვნებაც. ჩვენს ოჯახში რომ შემოვიდოდა და ვაგონდებოდა სულ ვეფერები ხოლმე. სულ ვეფერები. ეხლა უფრო მეტად არის გადასახედი საიდაც ნაც ყველაფერი უკვე ისე ჩანს, როგორც ხელის გულზე. შემოვიდოდა. ეს ამ სიტყვებს ამბობდა ხოლმე, ამ პატარა სახლშიო. ხელა სიყვარული ტრიალებსო. ეს დიდი ადამიანის სიტყვებია. ჩემო ძვირფასო ადამიანებო. და რატომ აქვს ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა მაინდამაინც სხვათაშორის ეს აღნიშნავდა ეს ადამიანი, იმიტომ რომ დიდი ადამიანი თვითონ ყველა ვერ დაინახა. დიდ ადამიანებსო დიდი ადამიანები ცნობენო, ანიხსენებენო, აფასებენო და არადა საქართველოში ყველა ოჯახში ეპატიჟებოდნენ მას. მისი სტუდენტები იყვნენ სულ ქარხნის დირექტორები, შამპანურის ქარხნის და ასე შემდეგ სულ ჩაქცეული ხალხი. სულ ყველგან მისთვის გაშლილი იყო, ხელის გულზე ატარებდნენ, ანუ ისეთ ოჯახებში დადიოდა და ჩვენთან ფეხს შემოდგავდა. ამ პატარა სახლშიო რამ ხელა სიყვარული ტრიალებს. ჭეშმარიტება სუნთქავდა ჩვენ პატარა სახლში. კიდე ერთი რაღაცა მინდა თქვა, კიდე ერთ რაღაცას მეუბნები მე ახლა, რასაც მინდა დიდი ხანია რომ უპასუხო, სულ მავიწოდება. ესე იგი ამბობენ რომ უხეშად გპასუხობ, უხეშად მოგმართავ და ვაფშე უხეშად ვიქცევ. ამაზე მინდა თქვა, ჯერ ერთი ბუნებით უხეში ადამიანი, ექსი მართლეა, ვირი. მასე მიმართავ ხოლმე შვილებსაც, ჩემ თავსაც, იკასაც, ყველას. და რაც უფრო მეტად უყვარხარ ადამიანს, მით უფრო მეტად იჩენს ეგ ვირი თავს. ჯერ ერთი მართალია ეგ და მეორე კიდე. ჩვენ სახლში ესე იგი ეგეთი იყო, რომ ბებიაჩემს ესენი უყვარდა, ეს ორი შვილი, რა ვიცი, სიგიჟემდე. მე თითზე დასათვლელად მახსოვს, რომ ბებიაჩემს ლიასთვის ეკოცნა და ერთმანეთს მოფერებოდნენ. ასევე ლიამ მე გამზარდა და თქვენ ხო იცით როგორც და ჩვენს ასე ჩახუტება მოფერებები, ეს უწუპუწუები არა. ანუ ჩვენთან იყო საქმით კეთება აი ამ ყველაფრის რა და ძალიან ბევრი წერს ხოლმე რომ თქვენ ვარ მიგიმართიათო ოჯახის წევრისთვის ცუდად ან იმას არ მოუმართიათ, ეგ ნიშნავს რომ გეზიზღებათ ერთმანეთიან რაღაცა. აი მიკვირს ხოლმე როცა ამას ამბობენ, იმიტომ რომ ასე მგონია ხოლმე რომ სახში არის დებიან. აი როგორც ლიამ თქვა, მე რომ გადის დრო, შენ თვითონ შედიხარ ასახში, მე ძალიან ბევრი რაღაცა გენანება ხო? ანუ თუნდაც ის რომ აი ლია სულ ამბობს ხოლმე რომ ძალიან საქმეში ვიყავი, სულ ჩარგული და ერთმანეთისთვის თვალებში ჩაგვეხე და ზოგჯერ დრო არ გქონდაო ხო? ეს ყველაფერი ხდება ხოლმე. უხეშობად, ცუდად პასუხით, ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ყველაფერი ოჯახში ჩემი აზრით ხდება. არ არის კარგი, მაგრამ ხდება და ეს იმიტომ არ არის რომ ვინმეს ძულს. აი ეს მიწა კიდე მე თქვა. დიდი მადლობა ძვირფასებო. თუ რამე გადავაჭარბეთ
ესეც ალბათ სიყვარულის ბრალია და გვაპატიეთ. მე არ მაპატიოთ. არა, მე ვიცი, რომ სინამდვილეში ჩემ ჰეითერებს ძალიან მოყვარ, იმიტომ რომ ერთი ვიღაცა, ნათია ლომკაციო თუ ლომცკიო თუ ვიღაცა, ესე იგი დარბოდა ყველგან მაგინებდა, რასაც ქვია და დავბლოკე YouTube-ზე და Facebook-ზე მეგობრობა ეს ის არის, აი არანორმალური ურთიერთობა აქვს ხოლმე წყვილს და ერთი რომ ცდილობს რომ მოშორდეს და მეორე რომ მაინც დასდეს ხოლმე და ახლა მეორე დღეს კიდე ახალი ნიკით გაიჩითა რა, ანუ და ხო ხვდები ადამიანი რა, რომ ჩვენ ჰეითერებსაც სიამდვილეში უყვარარ, მაგრამ ხომ რაღაც იხტუნავ და იხტუნავ, შეხედე თუ ამჩეთ აღარ ბლოკავ ბევრს, მარტო იმას ბლოკავ ვინც ძალიან გადაისურის ხოლმე თავზე. და ჩემი რჩევა იქნება და თხოვნაც რომ პირველ რიგში ჩვენ სამყაროში ადამიანისა და პიროვნების ბრძოლა ხდება, იწყება აქედან ჩვენ ყოველ სულიერი სამყაროში და ადამიანები გადავარჩინოთ. ამას გთხოვთ და ადამიანის ნისკარზე გადავარჩინოთ ადამიანები. დანარჩენ პიროვნებაც სულ რომ ვერ ჩამოყალიბდეთ, არ აღუშავს, არ არის საშიში. მოდ ჩვენში ადამიანები არ გავწიროთ და თუ ისიც ორივე იქნება, ეს ხო სასწაული, ეს უკვე სასწაულია. აა, ასეთები ხო ყავდნენ, როგორ არა, იშვიათობაა ილია ჭავჭავაძე და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ იმის თვითონს რომ ნუ გადავიხრებით პიროვნების ჩვენ სამყაროში რა ხარეს და ნუ დავჩაგრავთ ადამიანს ორივე იდეალურია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანურობის ხარჯზე რომ მოდი ამას ასეც გავწირავ, შევწირავ, უნდაც გავიზარდო როგორც პირველი, მოდი კიდე ცოტას გავწირავ ხო ადამიანობაზე, ბოლოს აღარ ხრჩება. ინაშთება ეს, კვდება ჩვენში ადამიანი და შეიძლება დიდი სტალინებიც გავხდეთ და ჰიტლერებიც და ასე შემდეგ. დიდი პიროვნებები, მაგრამ თუ ადამიანი აღარ არის ჩვენში უკვე, ჯობია რომ არც პიროვნება აღარ იყოს. და იმას აზრი აქვს, მხოლოდ მერეღა როცა ჩვენში ადამიანი ცოცხლობს, აი ეს ბალანსი აუცილებლად არის დასაცავი. თუ გასაგები არ შეგვიძლია ხო, ვერ ვისუნთქებთ ისე, არის ამბიცია განსაკუთრებით ჩვენ ახალგაზრდობაში გვაქვს ამისი ამბიცია. მეორე ეტაპზე ყველას უნდა, როგორ არა, თვითონაც იყოს ადამიანი, გვერდზე ადამიანები ყავდეს, მაგრამ ახალგაზრდობაში გვინდა რომ ჩვენს პიროვნება ვიყო და გვერდზეც დიდი პიროვნებები ყავდეს, ხო? და აი ამას იმიტომ რომ ტრანსლირება ხდება, რომ კარგი არის ეგ. ხო, ანუ სულ წარმატება ეგ არის. ოთხმილება მასზეა, ხო, პატივის ცემა მაშინაა გაქვს. კი. ხო და მაშინ ხვია ადამიანად. ჩვენ კიდევ პატივი მოყვარები ვართ. არა, თავმოყვარეები ვიყოთ ჯერ პირველ რიგში. ანუ როდესაც თავმოყვარე ხარ შენ ადამიანი შენში, სოცხალია ჯერ კიდევ და თუ ხოლოდ ბადი მოყვარეობისთვის ვიბრძოლებს და ამას ჩავკლავს ადამიანზე შესაბამისად თავმოყვარეობას კი არ გვექნება, არამედ ბადი მოყვარეობაზე მოთხოვნილება. ეს რა თქმა უნდა, ეს ერის ერის არა საკაცობრიო, სულიად საკაცობრიო პრობლემა სხვათაშორის და თვითონ ჩვენი სოციალური გარემოება მოითხოვს ამას სულიერისგან.
თვითონ აქ თხოვს, რომ შენ პიროვნება თუ არ ახალ. არავის არ ჭირდება შემოთხოვნილება ადამიანზე ფაქტიურად. არ აღარ არის. ხარი მომატოდიკა. ამიტომ ეს არის ძალიან ცუდი. ისევ დედაჩემს და მამაჩემს მაგალითს მოვიყვან. და სემიჩკა მომატოდე. გულის სიღრმეში ყველამ კარგად იცოდა რამ ხელა ადამიანები იყვნენ და ამის უპატივცემულობა სრულად უპატივცემულობა არის ვერ მოხერხდებოდა და ისე სინამდვილეში სისამდვილეში საწყენი ის არის რომ თითქმის როდესაც დიდი ადამიანი ხარ, განსხვავებული ხდები და დასცინიან ასეთებს. კი. ეს გულსატკენია, რა თქმა უნდა. ვან გოგსიცი რა უთხრეს? შენ მზადიყავიო იმისთვის, რომ სიღარიბეში ამოქმედებოდა სულიო? ამ ხელა ნიჭი გექნებოდა და სიღარიბეში ამოქმედებოდა სულიო და მას უთქვამს, რომ მე მომავალი თაობების მხატვარი ვარო. ნუ ფამეტირება ხო და შენ არა მე როგორც დამიანი ჯუჯი ჯუჯი თუ კი ეს კიდევ ვამბობ რომ თუ კი ფიქრობთ რომ უნიკალური ფრინველები, ცხოველები იყოს დაცული ტერიტორიები და გადავარჩინოთ რატომ არ უნდა დავფიქრეთ იმაზე რომ უნიკალური ადამიანებიც გადავარჩინოთ და მოვაშენოთ, დავამრავლოთ და ხელი შეუწყოთ, ხო? ამას იმიტომ ვამბობთ, რომ ვამბობ მე, რომ მოთხოვნილება რომ აღარ არის. ბალანსში საკუთარ თავში. საკუთარ თავში. ყველა თუ გადავარჩენთ, შა, გვეშველება. გადარჩენილიც ვიქნება კაცობრიობასაც. კაცობრიობას სწორედ იქ მივედით, რომ ეს გადა ადამიანის გადარჩენა გადაარჩეს. ეს კი ყველა შეგვიძლია ჩვენ თავში, რადაც არ უნდა ძნელი იყოს ცხოვრება, რთული იყოს ცხოვრება დიდ ადამიანურობით, გაუძლოთ, ოღონდ გადავარჩინოთ ადამიანი ყველა ჩვენს თავში, ჩვენ სამყაროში. აი, ასეთი იყო ძვირფასება ჩემენი ვიდეო, რომელიც უკვე 47 წუთია. მიყვარხართ ძალიან. კოცნით გეხოვით. იმედი მაქვს, რომ რა ვიცი, ჩემი და ლიას ურთიერთობა ჭამასმა შეხედვა და საუბარზე გავედით. მე განახავთ. საზოგჯერ იქვე მაღაზიასთან მაწონს იქვე ვსვამ ხოლმე ჭიქიდან და სახშიც ვინ შემაჩერებს ინ ვინ დამიდგება ადამიანებო რას ლაპარაკობთ უი დავარდა კოცნით გეხვევით და დროებით გემშვიდობებით აბა დღეგრძელობას გისურვებთ და ბედნიერებას ამანაცით ჩემო ძვირფასებო ჩემო ძვირფასო ადამიანებო ჩვენ ყველანი ადამის ნაწილები ვართ და ერთმანეთის ახლობლები და ევაში ხო და ერთმანეთის ახლობლები კაკა ყველანი მიყვარხართ ჩემი ახლოს თუ შორეული ნათესავები ყველანი მიყვარხართ მე ყველანი მიყვარხართ და ვიყოთ მე გავიზიაროთ ერთმანეთის გრძნობები აი ყველა სიხარულს რა წარმოიდგინეთ თუ არავინ გაიზიარა სიხარული თურმე გაზიარებაში იზრდება და ისიც კი როგორი ის არის აი უნიშნელო იქნება თუ კი ეხა შენ ისა თქვი არავინ გაიზიარა ტკივილი ღმერთმა დროულად სიკვდილს ბედნიერებაო ტკივილი კიდევ მცირდება გაზიარების დროს და გავიზიაროთ ამასთან რა ჭირდება ის რომ ჩვენ სამყაროში ადამიანი პირველ ადგილზე დავაყენოთ. აი ეს ბალანსი სულ აკონტროლო და ჩვენ თავის წინაშე, არსების წინაშე დეკლარირება გავაკეთოთ. ეხა ვინც ამ ვიდეოს ახამდე უსმინა, შესანიშნავი ადამიანია და მიშე 50 წუთიო სულიერებაზე საუბრობ, იქ ჰეითერები ვერ გაჩერდებიან. საგმე მაგარია. ეხლა შენ ისა თქვი კიდე, ეხა ჩვენ წავიდეთ სამამიროზე. ყოველთვის როცა მოითხოვთ, მე ყოველთვის მზად ვიქნები. თუ თავს არ შეგაც
ანუ ამ თემაზე ვისაუბროთ. ეხა ჩვენ სანაპიროზე უნდა წავიდე და ლიას მტოვებთ, რომ შეწვეს კარტოფი. მე თვითონ ვთქვი, რომ დარჩებით. ხო, მაგრამ ეხა რომ წავსულიყავი მე ჩვენები რომ შენ კარტოფილს წვავ და მე ჩვენ მივდივართ, თქო და დატოვა იძულა. აი, ოჯახში აი აი ასე ხდება ძიფაზებო. ასე რომ, ნუ დრამატიზირება არ არის საჭირო და დემონიზირება კიდე ყველა. სად მე დიდი? თან შეხვედრა მოვაწე. ჩვენ გაშლილ ტერიტორიაზე და მოვესიყვარულოთ ყველანი ერთმანეთს. ჩაფხედოთ თვალებში. გაუღიმოთ ერთმანეთს. გავიზიაროთ ერთმანეთის. ჩაფხედოთ თვალებში, გულში ჩაფხედოთ. გულის სიხარული და გულის ღმერთ მაგვაშოროს, მაგრამ ცხოვრებაში ყველაფერი ხდება გულის ტკივილის ერთმანეთის და გავიზიაროთ. შეხჭამ. ძალიან კარგი იქნება რაღაც თმა. ნანას გიზავ. პაკა. აბა ბედნიერება, ჯანმრთელობა, დღეგრძელობა ჩემო. ერემეთებში მომწონე. ჩემო ძვირფასო ადამიანი. პაკა.